ვიკა, ეს იყო ჩვენი კორესპონდენტი ვიკა ბუკია. ქალთა კვლევები ვიზუალურ ხელოვნებაში პროფესიონალ ქალ მხატვრებს გამოფენას გალერეა 9 უმასპინძლებს. ვიდეოინსტალაცია, ფოტოგრაფიკა, ფერწერა და 14 ავტორის მიერ დანახული ქალური პრობლემები. გამოფენა საქველმოქმედოა და მისი ორგანიზატორები ქალთა ფონდი საქართველოში და Art and Society-ა. მხატვარი ქალბატონები და გამოფენის ორგანიზატორები ამ ექსპოზიციით შეეცდებიან სტერეოტიპების წინააღმდეგ წავიდნენ. ლიზა ციციშვილი გიამბობთ. ქალების თვალით დანახული პრობლემები მხატვარმა ქალებმა ვიდეო ინსტალაციით გამოხატეს. მხატვრული ფორმებით სქესთა შორის ურთიერთობები, კომპლექსები, ტრავმები, სტერეოტიპები და გენდერული საკითხებია გამოხატული. გალერეა 9-14 ქალი ავტორის მიერ შექმნილ ნამუშევარს მასპინძლობს. ექსპოზიცია ვიდეოს გარდა ფოტოს, ფერწერულ და გრაფიკულ ნამუშევრებს აერთიანებს. ჩემი ვიდეო არის საერთოდ, ანუ არ არის ქალის და მამაკაცის ურთიერთობაზე, არის შენ თავთან ურთიერთობაზე უფრო, ანუ იდენტიფიკაციაზე, ესეც ქვია ID და ანუ იმაზეა თუ როგორ რთული არის ხანდახან შენი ხმა და შენი სახელი მიაწუდინო საზოგადოებას. ნამუშევარს ქვია გასაღები. კონცეფცია ის არის, რომ თუ არის თან მხოლოდ თუ მოარგებ სწორ გასაღებს საწინააღმდეგო სქესს, მხოლოდ ასეთ შემთხვევაში არის თანასწორ უფლებიანობას და თანასწორობაც. ან სულ ერთია ქალი მოძებნის ამას თუ მამაკაცი. შერეული მედია გამოფენა, სადაც ავტორებიც და მათი ნამუშევრების მთავარი გმირებიც ქალები არიან, თანამედროვე ხელოვნების ტენდენციებს გამოხატავს და ყველაზე მეტად გენდერულ პრობლემატიკას ასახავს. საქველმოქმედო გამოფენა ქალთა ფონდში პრობლემების მოგვარების ერთგვარ მცდელობად მიაჩნიათ. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ამის მხარდაჭერა, იმიტომ რომ ვთვლით, რომ ხელოვნება არის ძალიან ძლიერი იარაღი იმისთვის, რომ ადამიანების ცნობიერება შეიცვალოს, ადამიანების საზოგადოების ყურადღება წარიმართოს ამ საკითხებისკენ და ასევე გენდერული სტერეოტიპები დაინგრეს. თემები, ეს არის იდენტიფიკაციის თემები, პრობლემები, სტერეოტიპების, ესე ვთქვათ, ყალბი ტრადიციების, აი საზოგადოებაში არსებული ერთგვარი ცრურწმენების და ისეთი უკვე გადასული შეხედულებების ზოგადად სქესთა შორის ურთიერთობებზე, თავისთავად თვითონ ქალის როლზე. სტერეოტიპების ნგრევა, ქალისა და მამაკაცის თანასწორობა, საკუთარი თავის ძიება და ტაბუირებული თემებიდან გათავისუფლება. ქალთა კვლევები ვიზუალურ ხელოვნებაში გალერეა 9-ის საგამოფენო სივრცეში მოიყრის თავს. შეწირული თანხა კი მთლიანად გურიის სოფლებში მცხოვრებ ხალხური რეწვის ქალ ოსტატებს გადაეცემათ.